ახალი სახალხო დამცველის პირველი საკადრო გადაწყვეტილება ნეპოტიზმის მაგალითია. ლევან იოსელიანმა, რომელიც ელისაშვილის პარტიიდან დაინიშნა ომბუდსმენად, მოადგილეთ ელისაშვილის დიშვილი დანიშნა. სახალხო დამცველის მიმართ კრიტიკა და ეჭვები კიდევ უფრო გაძლიერდა. ელისაშვილი ქვეყნის უმთავრეს მტრად ნეპოტიზმს ასახელებდა. ახლა კი ქართული ოცნებისგან მხარდაჭერილმა მეგობარმა მისი ნათესავი კონსტიტუციურ ორგანოში მაღალ თანამდებობაზე დაასაქმა. თავად ახალი მოადგილე ნათია ჯულაყიძე ვერანაირ უხერხულობას ვერ გრძნობს. რეზონანსული საკადრო გადაწყვეტილების შესახებ ვრცლად თამთა ჯანაძე მოგყვება. დღეს სახალხო დამცველის აპარატში საკმაოდ სკანდალური საკადრო გადაწყვეტილების მომსწრენი გავხდით. ლევან იოსელიანმა თავისი ორი მოადგილე წარადგინა, ესენი არიან ელენე ღუდუშაური და ნათია ჯულაყიძე. ხაზგასმით განაცხადა იოსელიანმა, რომ ნათია ჯულაყიძეს აქვს საჯარო ადმინისტრირების მაგისტრის განათლება, თუმცა არ უთქვამს ის, რომ მის სამუშაო გამოცდილება მხოლოდ 3 წელს მოიცავს და მისი ბიოგრაფიის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო დეტალი არის ის, რომ ის დეპუტატ ალეკო ელი საშვილის დიშვილია. მე მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი მოადგილეები, ელენე ღუდუშაური, რომელიც არის პროფესიით იურისტი, სამართლის მაგისტრი და ნათია ჯულაყიძე, რომელიც არის სახელმწიფო მართვის და საჯარო ადმინისტრირების ასევე მაგისტრი. როგორც ლევან მეთქვა, მე ვარ ნათია, მეც ერთ-ერთ მოადგილეთ მომიაზრებს და რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევანს დობისთვის. 27 წლის ნათია ჯულაყიძე სახალხო დამცველმა დღეს მოადგილის პოზიციაზე წარადგინა და მის შესახებ საუბრისას მხოლოდ იმას გაუსვა ხაზი, რომ სახელმწიფო მართვისა და ადმინისტრირების მაგისტრია. ჯულაყიძის ბიოგრაფია 3 წლიან სამუშაო გამოცდილებას მოიცავს და მისი ბიოგრაფიის ყველაზე საინტერესო დეტალი ისაა, რომ პარლამენტარ ალეკო ელისაშვილის დიშვილია. ალეკო ელისაშვილს რო რაიმე კავშირი ქონდა სახალხო დამცველის აპარატთან და ის მუშაობდეს ან რაიმე მსგავსი, რა თქმა უნდა შემიფინდა დისკომფორტს, მაგრამ სახალხო დამცველი ლევან იოსელიანი, რომელიც თავად არის პარტიული წარსულის, რომელიც თავად იყო დეპუტატი და შესაბამისად ლევან იოსელიანის დაქვემდებარებაში მუშაობა, მისი მოადგილეობა, სახალხო დამცველის აპარატში მუშაობა, აქედან გამომდინარე უხერხულობას და პრობლემას არ მიქმნის. დისკომფორტს არც ის უქმნის, რომ მხოლოდ 3 წლიანი გამოცდილება აქვს. ამბობს, რომ მისი საქმიანობის მიმართულება არ შეცვლილა და იმედს იტოვებს, რომ ნათესავი პარლამენტარის საქმიანობასთან არ გადაიკვეთება. ჩემი მიმართულება უშუალოდ იყო ზუსტად ის საკითხები, რაც ახლა ზუსტად ჩემი საკურატორო მიმართულება იქნება სახალხო დამცველის აპარატში. გულისხმობ გენდერული საკითხები, თანასწორობის საკითხები, ბავშვთა უფლებების შემოპირი საკითხები და განსაკუთრებით აი რეგიონული საკითხები, იმიტომ რომ ჩემი დაქვემდებარების ქვეშ აქ იქნება როგორც დასავლეთის და აღმოსავლეთ საქართველოს სამართლები და ეს იყო ის, რასაც ზუსტად არასამთავრობო ორგანიზაციაში მუშაობის დროს ვაკეთებდი ხოლმე. სახალხო დამცველის ახალი მოადგილის ძველი საქმიანობა პარტიულ რუტინასაც ითვალისწინებდა, თუმცა ამბობს, რომ ამჟამად პარტიული აღარაა და დარწმუნებულია, რომ მისი საქმიანობიდან გამომდინარე პოლიტიკაში ჩარევა არასდროს მოუწევს. ძალიან ნაკლები შანსი იმის, რომ ადრესატი იყოს მე სახალხო დამცველის განცხადებებს თავად იყოს ალეკო, ერთადერთი რაიმე მისი განცხადებები თუ იქნება დისკრიმინაციული ან შეუთავსებელი ადამიანის უფლებების დაცვის სტანდარტთან, მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება გაჩნდეს. რაც შეეხება პოლიტიკურ განცხადებებს, ზოგადად სახალხო დამცველს თავის მანდატის ფარგლებში კანონით ეკრძალება ზოგადად პოლიტიკურ საქმიანობაში აქტიურად ჩართვა და მითუმეტეს პოლიტიკურ შეფასებებში შესვლა. ისრაშიც სახალხო დამცველის ახალი მოადგილე პრობლემას ვერ ხედავს სერიოზული უხერხულობის საფუძველია ოპოზიციისთვის. ხატია დეკანოიძე ფიქრობს, რომ არსებული პოლიტიკური კონტექსტის პირობებში სახალხო დამცველის აპარატის წევრებს ნდობის მაღალი მანდატი სჭირდებათ. მე ვხედავ უხერხულობას პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ სახალხო დამცველის მოადგილეობა განსაკუთრებით იმ ინსტიტუციაში, როდესაც ჩვენ გვჭირდება დაცვა ნამდვილად სახალხო დამცველის, მე კიდევ მე არ ვიცნობ ამ ადამიანს როგორ მოადგილეს, არც მისი ბექგრაუნდი არ ვიცი, არ მქონია საშუალება რომ გამეცნო, მაგრამ ფიქრობ რომ გარკვეულწილად უხერხულობას რა თქმა უნდა ქმნის. მისი დანიშნვის შემდეგ ჩვენ ხედავთ და უკვე სახეზეა პოლიტიკური ნეპოტიზმი, არაკეთილს ინდისიერი ქცევა, რაც დამაზიანებელი იქნება ევროკავშირის 12 პუნქტიანი გზამკვლევის შესრულების თვალსაზრისით. პარლამენტის წევრი, რომელიც მუდმივად ხალხს უსვამს ნეპოტიზმის მამნებლობას პრეზიდენტთან ერთად ლიეტუვაში ვიზიტის გამო ჩვენ ზარებს ვერ პასუხობს. სამაგიეროდ კომენტარს აკეთებენ ის ადამიანები, ვინც ლევან იოსელიანის სახალხო დამცველად გახდომაში დიდი წვლილი შეიტანეს. იმის მიუხედავად, რომ ახალი სახალხო დამცველის არჩევა 12 პუნქტიანი გეგმის შესასრულებლად აუცილებელი პირობა იყო, სინანულის ფრაზები დეპუტატების მხრიდან ლევან იოსელიანის არჩევასთან დაკავშირებით უკვე გაისმა.
ძალიან სამწუხაროა, მაგრამ არასწორი გადაწყვეტილება. სახალხო დამცველის 2022 წლის ანგარიში ნათქვამია, რომ გასულ წელს აპარატში ადამიანის უფლებათა დარღვევის გამო 5000-ზე მეტი შეტყობინება და 12000 ზარზე მეტი შევიდა. ამ ფონზე ამ ინსტიტუტის მიმართ ადამიანების ნდობის თამასა ძალიან მაღალი უნდა იყოს. ლევან იოსელიანი მისი პასიურობით და მისი განცხადებებით დღითიდღე ემსგავსება ქართულ ოცნებას. მან მისი არჩევიდან 9 საათში დაკარგა ლეგიტიმაცია, ხოლო დღეს უკვე ლეგიტიმაცია დაკარგულმა სახალხო დამცველმა განახორციელა პოლიტიკური ნეპოტიზმის ნათელი მაგალითი. ანუ ამითაც დაემსგავსა ქართულ ოცნებას, რომ მის მოადგილე დაინიშნა მისივე პარტიის თავმჯდომარის დიშვილი. მანამდე კი სახალხო დამცველის ახალი მოადგილე ფიქრობს, რომ აჟიოტაჟი და ინტერესი ბუნებრივია და მას შემდეგ ჩაცხრება, რაც აპარატის ახალი შემადგენლობით საქმიანობა შეუდგება.